კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა მუნიციპალიტეტების მერებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. პლატონ კალმახელიძემ მათ ახალი მოადგილე გიორგი თუშიშვილი წარუდგინა. სამუშაო შეხვედრაზე რეგიონში მიმდინარე და დასრულებული ინფრასტრუქტურული პროექტები განიხილეს, ყურადღება გამახვილდა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ტენდერით გამოცხადებულ რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტში განსახორციელებელ მასშტაბურ პროექტებზე, რაც გულისხმობს სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო მაჩხანში ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციას, ერისიმეთში სტიქიის შედეგად დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენას, თელავში ზუზუმბოს პარკის განვითარებასა და თანამედროვე მრავალფუნქციური სარეკრეაციო სივრცის შექმნას. დღევანდელი შეხვედრა ატარებდა გაცნობით ხასიათს, შემდგომ უკვე განვიხილეთ ცალკეულად მუნიციპალიტეტებში მიმდინარე როგორც ადგილობრივი, ისევე რეგფონდის პროექტები. უახლოეს დღეებში გეგმავთ თითოეულ მუნიციპალიტეტში ადგილზე გავეცნო პროექტების მიმდინარეობას, გავიგო გამოწვევები, რაც ჩვენ მოსახლეობას აწუხებს და მაქსიმალურად ეფექტურად და დროულად მოვახდინოთ მათი აღ.